14 სახეობის ბამბუკი, მისგან დამზადებული საყოფაცხოვრებო ნივთები და სუვენირები ბათუმის ბოტანიკურმა ბაღმა ერთი დღით გამოფენას უმასპინძლა. სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ ბამბუკისგან დამზადებული კერძები დაეგემოვნებინათ. მოქალაქეებს ბამბუკზე ამომწურავი ინფორმაციის მიღება ბაღის ბიბლიოთეკაში დაცული წიგნებიდან შეეძლოთ, რომელიც გამოფენაზე სპეციალურად იყო წარმოდგენილი. გამოფენა გაყიდვა ბათუმის ბოტანიკური ბაღის ისტორიაში მეორედ მოეწყო. Პირველად ვარ მსგავს ღონისძიებაზე, მართლაც გაოცებული ვარ, იმიტომ რომ ამდენი სახის ბამბუკი თუ არსებობდა, ნამდვილად არ ვიცოდი, ინფორმირებული ნამდვილად არ ვიყავი. ვიტყვი იმასაც, რომ მეტად ორიგინალური მოსაწვევი იყო და გაოცებული ვარ მოკლედ ყველაფრით, რაც ახდება ამ წუთებში. ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს, ასე ვთქვათ, ჩვენი შიდა რესურსი ბამბუკების სახით, მცენარეების სახით. ასევე წარმოდგენილი გვაქვს ბამბუკისგან, ასე ვთქვათ, რაც მზადდება უკვე კვების პროდუქტების მიმართულებით და ასე ვთქვათ, ეს მიმართულება ზოგადად ეხება ბამბუკის პოპულარიზაციას.